მოგესალმებით. გადავწყვეტე ჩამეწერა ვიდეო თუ როგორ შეიძლება მარტივად ავტვირთოთ ფაილები GitHub-ზე. ამისათვის მაქვს ფოლდერი, სადაც არის ფაილები მოთავსებული, რომლის ატვირთვა მსურს. ამ ყველაფრისათვის გვჭირდება GitHub-ი და Git-ი. ბევრს GitHub-ი და Git-ი ერთი და იგივე რაღაც გქონიათ, იცოდეთ რომ GitHub-ი არის საიტი, სადაც ვტვირთათ ფაილებს, Git-ი კი არის ხელსაწყო, რითითაც ვტვირთავთ. GitHub-ზე რეგისტრაცია ძალიან მარტივი არის, Git-ს კი დაყენება ჭირდება. შეგიძლიათ ამ ლინკზე შეხვიდეთ, ან Git-ი დაგუგლოთ და პირველს, რასაც ამოაგდებს search engine-ი, იქ პირველ შედეგზე გადახვიდეთ და ამ page-ზე მოხვდებით. აქ კი downloads დააჭერთ და აირჩევთ იმ ოპერატიული სისტემას, რომელიც გიყენიათ. macOS და Linux ზოგადად დაყენებული აქვს წინასწარ Git-ი და არ ჭირდება დაყენება. აი Windows-ის მომხმარებლებს კი მოგიწევთ აი დაყენება, აქ კი აირჩევთ 32 თუ 34 ბიტიანი სისტემა გაქვთ. ამის გაგება ძალიან მარტივია და შეგიძლიათ გუგლში დაგუგლოთ ან YouTube-ზე ნახოთ 2 წუთსაც არ წაგართვათ ეს ყველაფერი. ამის შემდეგ აქ GitHub-ზე მარჯვენა მხარეს აჭერთ თქვენს პროფილის სურათს, იჩერთ თქვენს რეპოზიტორის. რეპოზიტორი არის საცავი, სადაც თვირთავთ თქვენს ფაილებს და ყოველ ახალ პროექტზე მოგიწევთ ახალი რეპოზიტორის შექმნა. აჭერთ აქ news, ირჩევთ სახელს ამ რეპოზიტორის, მაგალითად ტესტია ამ შემთხვევაში. description-ს თუ გინდა ჩაწერთ, აირჩევთ public იქნება თუ private და შექმნით თქვენს რეპოზიტორის. შეიქმნა. ამის შემდეგ ეს ფოლდერი ამ შემთხვევაში upload ფაილი მიწერია ამაზე. უნდა ჩართოთ Visual Studio Code-ში. ამისათვის რთავთ Visual Studio Code-ს, ვირჩევთ files, file, open folder, desktop, desktop-ზე მაქვს ეს ფოლდერი მოთავსებული და ვირჩევთ ამ folders. დააკვირდით, რომ სხვა ფოლდერი არ აირჩეთ, რადგანაც შეიძლება სხვა რაღაცები აიტვირთოთ, ამიტომაც აქ უნდა ეწეროს ამ თქვენი ფოლდერის სახელი, ეს აი აქ და უნდა ჩანდეს რა თქმა უნდა თქვენი ფაილები, რომელიც ატვირთვათ გსურს. ტერმინალი შეიძლება აქ არ გაიხსნას თქვენთან და მარტივად რომ გახსნათ, აი ტერმინალს აქ დააჭერთ და new terminal. აქ CH-ი მაგ ცოტა შეიძლება სხვანაირად იყოს თქვენთან, არ შეშინდეთ, აქ უბრალოდ მე მაქვს დაყენებული რაღაცა, ან შეიძლება ასე იყოს, არ აქვს ამას მნიშვნელობა. თავარი არის, რომ Git-ის კომანდები არის თავარი. დავიწყოთ Git-ის კომანდების გაშვება, ასე რომ თქვა და პირველი კომანდი არის git init, ანუ Git-ის ინიციალიზაცია. ამას რომ დავწერთ, აი აქ გამწონდა ყველაფერი და დაეწერა ეს უნიშნავს untracked. შეგვიძლია ახლა მივაბათ ასე რომ თქვა Git-ის რეპოზიტორი, ამისათვის ლინკი გვჭირდება და უნდა დავწეროთ git add remote add origin და ეს ლინკი. ამი უფრო მარტივი გზა არის, აი აქვე წერია ეს ყველა ეს ასე რომ თქვა კომანდი და შეგვიძლია აქვე დავაკოპიროთ. და Visual Studio Code-ში Ctrl-Shift-V ჩავსვათ. Ctrl-Shift-V, იმიტომ რომ Ctrl-C ტერმინალში ნიშნავს რაღაც პროცესის გამორთვას. აი სიტყვაზე რაღაცა ტერმინალში გავუშვით რაღაცა პროცესი და იმის გამორთვა გსურს, ამიტომაც ვაჭერთ Ctrl-C-ს. და რო არ აერიოს ტერმინალს ჩვენ ვაკოპირებთ თუ ვთიშავთ, ამიტომაც დაემატა ასე ვთქვათ Ctrl-Shift-C ან Ctrl-Shift-V. გააჩნია რას ვაკეთებთ. Ctrl-Shift-C დაკოპირება, Ctrl-Shift-V ჩასმა. მივაბათ ეს ჩვენი Git რეპოზიტორი, ამის შემდეგ ვაკეთებთ git add წერტილი, add წერტილი ნიშნავს რომ წერტილი არის ყველაფერი და აიტვირთოს ყველაფერი. და აი აქ უსმაგერად ახლა შეიცვალა 10, ანუ added. ამის შემდეგ ვაკეთებთ git commits და აქ ვწერთ თუ რა გავაკეთეთ. ნუ პირველი commit-ი რადგანაც არის ვაკეთებთ first commits და თუ პირველად აკეთებთ ამ ყველაფერს, მოგთხოვთ ესეთ რაღაცას, რომ git config-ი user email-ი და username-ი ეს გლობალი, რომ მიუთითოთ თქვენი email-ი და სახელი. ამისათვის Ctrl-Shift-C ვაკოპირებთ, ესე Ctrl-Shift-V ვსვამთ აქ,
უთითებთ თქვენს იმეილს ამ შემთხვევაში უბრალოდ ისე რამეს მიუთითებთ ეს იმეილს თქვენ უნდა მიუთითოთ რადგანაც მიხვდნენ თუ ვინ ატვირთვა და ეს და კომიტები ვინ გააკეთა მისათვის აი აქაც შემიძლია უბრალოდ ტესტი მიუთითო ამის შემდეგ კი ისევ კომიტი უნდა გამიმეორეთ იმიტომ რომ არ მოხდა ეს ჩვენი კომიტი და მარტივად რო გავაკეთოთ შეგვიძლია ზედაესწრებით ისევ ძველი კომანდები რომლებიც გავუშვით ავირჩიოთ ზედაესწრს დავაჭერთ და აი ეს კომიტი შეგვიძლია რა თქმა უნდა ხელითაც დავწეროთ იგივე არა პრობლემა ვირჩევთ და მოხდა ეს ჩვენი კომიტი ახლა ბოლო ნაბიჯი რაც არის git push-ი არის git push origin და ზოგიერთთან არის main-ი და ეს შეიძლება არ იმოქმედოს ან შეიძლება იყოს master-ი გაჩნი ამიტომაც git push origin master თუ პირველად აკეთებთ GitHub-ი რაღაცას ამოგიგდებს ავტორიზაციისათვის მიეცით უფლება დაერთეთ ყველაფერზე უფლება და მოკლედ აიტვირთება ეს ჩვენი Git-ი ჩვეულებრივად ყველაფერი აიტვირთება და რო ავიდეთ შევიდეთ აქ დავარეფრეშოთ აი ყველაფერი აიტვირთა სიტყვაზე თუ რამე განვაახლეთ მაგალითად აი ჩავწერეთ ნებისმიერი რამე hello მაგალითად ხო აი ამ ფაილს დაეწერება ემი ანუ modified იგივე აი აქაც რო დავწეროთ სიტყვაზე h1 red აი აქაც ემი დაეწერა იმისათვის რომ ეს ცვლილებები აიტვირთოს ვაკეთებთ ესეთ რაღაცას ანუ იგივე კომანდების ჩაწერა გვიწევს მაგრამ იმდენის არა რამდენიც პირველ ნაბიჯებზე გადავდგეთ ეს წერტ git add წერტილი ყველაფერი აიტვირთოს ისე და წერტ git commit -m და რა შეცვალეთ change it index and start ასე აიტვირთა და git push origin master ყველაფერი ისე ვაიტვირთა რომ შევიდეთ ისე ჩვენთან დაეწერება რომ აი აგერ ნაუ ახლა აიტვირთა და აი ჩვენი კომიტიც აგერ ჩანს სულ ეს იყო GitHub-ზე ატვირთვა და მადლობა ყურადღებისათვის